კიდევ ბევრი ფულია დასახარჯი, იმიტომ რომ გზამ ვერ გაუძლოდა, თურმე ვერ გათვალეს, რომ აქ ძიმეტონიან მანქანებს უნდა ელოთ საბაჟოზე. Regional განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილემ ცხეთა-მთიანეთის რეგიონში მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტების მიმდინარეობას და არსებულ პრობლემებს გაეცნო შოთა მურღულიამ. დარიალის ხეობაში მდებარე წმინდა მიქაელ და გაბრიელ მთავარანგელოზთა სახელობის სამონასტრო კომპლექსი მოინახულა, სადაც სამუშაობები ჯერ არ არის დასრულებული. ასევე ცხეთა სტეფან წმინდა ლარსის საავტომობილო გზის რამდენიმე მონაკვეთი დაათვალიერა, სადაც სარეაბილიტაციო სამუშაობები მიმდინარეობს. რაც შეეხება აღნიშნული საავტომობილო გზის გუდაური კობის მონაკვეთს, რომლის რეაბილიტაციაც New Energy-ს უნდა განეხორციელებინა, სარეაბილიტაციო სამუშაობები დაწყებული არ არის. Მორღულია დაბა თიანეთში სანიახლე არხების მოწყობის სამუშაოებსაც გაეცნო და სოფელ წეროვანში დემნილთა დასახლებაში შიდა გზის აღდგენის სამუშაობებს დაათვალიერა. Არის პრობლემატიკა ერთ-ერთ გვირაბთან დაკავშირებით, იგივე კობი გუდაურის მონაკვეთზე სოვერ, სადაც უკვე დასრულებული უნდა იყოს სამუშაოები, თუმცა პრაქტიკულად ძალიან მცირე არის შესრულება, არის ძალიან ცუდი მონაკვეთი, სადაც მანქანებს გადაადგილება უჭირდა განსაკუთრებით ზამთრის პერიოდში. ავისაუბრებით იმ კომპანიას, რომელსაც ეს უნდა შეესრულებინა, თუმცა წინასწარი ინფორმაციით ვიცით, რომ ის იქაც რაღაც ტერორის მაგვარი ფაქტი ფიქსირდება.